ჩემს უკან არსებული ხედით, ვინც მივხვდით და ვინც ვერ მივხვდით, ეს არის ოქროყანა, ოქროყანის ფერდზე ვიმყოფებით. კონკრეტულად რო ავხსნათ ამ ადგილის პლუსები და მინუსები, დავიწყოთ იმით, რომ ფერდის მინუსად შეიძლება ჩაითვალოს ტექნიკურად უფრო რთულად შესასრულებელი სამუშაოები, მაგრამ პლუსი უფრო მეტი ვიდრე სტანდარტულ მიწას აქვს, ეს არის სივრცის აღქმა, სივრცის შეგრძნება და ულამაზესი ხედი. ვისაც ეს ყველაფერი გხიბლავთ, ეს ადგილი არის თქვენთვის განკუთვნილი, რაც შეეხება სახლს 435 კვადრატზეა გაშენებული, 700 კვადრატია თვითონ ეზოს კვადრატულობა და ღირს $750,000. ლინკი აღწერაში იქნება, ვინც დააპირებთ აქ ცხოვრებას, მერე დავპატიჟეთ, მოგვიწვიეთ და კალათბურთი უფრო დაბერილი ბურთით გვათამაშეთ. რაც შეეხება თვითონ კონფიგურაციას, დამრეცზე აშენებული კი გითხარით, ქვემოთ ეს სივრცე გამოიყენეს პარკინგისთვის, 3 მანქანისთვის არის გათვლილი გადახურული ავტოფარეხი, მის თავზე გააკეთეს ეგრეთ წოდებული ფანჩატური, საიდანაც იშლება ის ხედი, რაზეც ვსაუბრობდით, საოცარი სანახაობაა, სიმშვიდეა, ძალიან სიწყნარეა. აქედანაც არის შემოსასვლელი ჭიშკარი, აქაც შეგიძლიათ 3 მანქანა გააჩეროთ, მერე გადმოხვიდეთ, აქ გვაქვს პატარა სტადიონი, ვისაც ფეხბურთი გიყვართ, ფეხბურთის თამაშიც შეგიძლიათ, ვისაც კალათბურთი გსიამოვნებთ, კალათბურთს შეგიძლია მიჰყოთ ხელი, აქვე გვაქვს ეგრეთ წოდებული სამუშაო ოთახი, სადაც ბოილერი, აუზისთვის ფილტრაციის სისტემები და ასე შემდეგ არის განთავსებული. საკმაოდ ლამაზად გამოიყურება წეღანდელი გაზონი აი ამ გადმოსახედიდან. სიმწვანე აი ამ სახლს მეტნაკლებად აკლია იმ თვალსაზრისით, რომ ეხლა ისეთი პერიოდია, რომ ჯერ სიმწვანე არ შემოსულა, მაგრამ საერთო ჯამში საკმაოდ ლამაზია. აქედანაც კარგი ხედი იშლება, სახლს რაც შეეხება თანამედროვე ტიპის, თანამედროვე დიზაინის მქონე სახლია, კი გითხარით 435 კვადრატია, 4 საძინებელია, რამოდენიმე სველი წერტილი. თუმცა ჩემი აზრით ამ სახლს აკლია ცხოვრება, მუდმივად ცხოვრება, თუ აქ მუდმივად არ ცხოვრობ, ზუსტად ესეთი პატარ-პატარა მინუსები ემართება ხოლმე სახლს ცხოვრების პროცესში, რასაც მე რა თქმა უნდა გამოსწორება ჭირდება, ზუსტად ამისთვის უნდა მიაკითხოთ ჩვენ მეგობარ კომპანია ჯაუკენს, არემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის ფლობელს და თუ რამე დაგჭირდებათ მოსაპირკეთებელი მასალების ჩათვლით, ყველაფერში დაგეხმარებიან. ამ ადგილის კიდევ ერთი პლუსი ის არის, რომ საკმაოდ გამორჩეული სახლებია, აქედან გამომდინარე ძალიან სიმშვიდეა, არც არავინ არ აქირავებს დიდად წვეულებებზე და ხშირად არის ხოლმე ჩვენ მოგმართავენ ადამიანები, მივდივართ, მე იმის გვერდით არის წვეულება, დროსტარება, რა თქმა უნდა, არც არავინ არ ზღუდავს ამ ყველაფერს, მაგრამ შენ რო გიშრომია, გიწვალია, აგიშენებია, თქვა დაგის და მილიონი და ფიქრობ, რომ აი ახლა უნდა გავატარო შვიდად ჩემი ცხოვრება, გვერდით ვიღაცა პატარა აუზს ააშენებს და მიჰყოფენ ხელს გაქირავებას და მე მიდის იქ ცეკვა თამაში და შენ ნერვების მოშლა. ერთადერთი კიდევ ერთი მინუსი, რასაც ვერ გავეკეცით ჯერჯერობით, მაგრამ ძალიან დიდი მეც ვიტოვებთ და სურვილი გვაქვს ყოველ შემთხვევაში, ეს არის განათებების ბოძები, რომლებიც აი ულამაზ რო წარმოვიდგინოთ მონალიზას, რო QR კოდი მივახატოთ დაახლოებით აი ეგეთი შეუხამებლობა ერთმანეთთან. რაც შეეხება სახლის ინტერიერს, შეგვიძლია გადავინოს. აქედან არის ცენტრალური შემოსასვლელი, როგორც კი შემოვდივართ კარა და ფეხსაცმლების შესანახი, ეგრეთ წოდებული პანელური დეკორი კედელი, საიდანაც მოჩანს უკვე მისაღების სივრცე, პირდაპირ გეტყვით ჩემ აზრს, გულახდილს, რაღაცები არის გასაკეთებელი, როგორც ექსტერიერში, ასევე ინტერიერში, თუმცა ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება ახალი მესაკუთრის გემოვნებით მოწყობა ამ ყველაფრის და რატო? თეთრი ფერი შეგიძლია გაახარ, მოდი ესე დავსვათ საკითხი, როგორ გავახალისოთ თეთრი ინტერიერი სახლში, რომელიც შავ იატაკს ერწყმის, ცოტა რთულია. მინუსი შავ იატაკის ის არის, რომ ფეხის კვალი ეტყობა ყოველთვის. პლუსი ის არის, რომ ძალიან ეფექტურია გადასვლა და კონტრასტი ერთმანეთთან. პირველი ეს შეიძლება მოხდეს დეკორების სახით, როგორც აი აქ არის, მეორე ნახატების სახით, მესამე ავეჯის სახით. ან ამას დამატებით შემოიტანდით მოლდინგებს, რომელიც შეგიძლიათ ასევე სხვადასხვა ფერის იყოს. კონფიგურაციას რაც შეეხება, მისაღების სივრცე გვაქვს, საძინებელი, სველი წერტილი, აქეთ არის ეგრეთ წოდებული საკუჭნაო, თუმცა აქედან პატარა კორიდორით შევდივართ და სხვა შორის ამ სახლში ორი ეგეთი სივრცეა, რო ვერ წარმოიდგენ მან რაღაცა შეიძლება იყოს. აქედან ხედავთ კარადებს, აქედან შევდივართ სველ წერტილში. და იქიდან არის უკვე საუნა, რომელიც მოქმედია და შეგიძლიათ სიამოვნება მიიღოთ, მით უმეტეს აუზი გაქვთ. იქიდან არის უკვე აუზე გასასვლელი, არავის შეწუხება აქ არ მოგიწევთ სველი ფეხებით. რაც შეეხება სამზარეულოს, სამზარეულო კარგი ზომის, გამორჩეული სივრცის,
ყოველთვის მივესალმები ვიტრაჟებს, როდესაც სამზარეულოდან შეგიძლია დააკვირდეს შენს ოჯახის წევრებს, ბავშვებს, მეგობრებს მიაწოდო აქედან თქვა ყავა ჩამოუსხა, ცივი სასმელი შესთავაზო და ასე შემდეგ. აქაც თეთრი ფერია გამოყენებული, აქაც რა თქმა უნდა ცხოვრების პროცესი არ არის და შეგიძლიათ რაღაცეებით კიდე გაამრავალფეროვნოთ. მისაღებს რაც შეეხება, მისაღებზე საკმაოდ მუშაობა მოუწევს ახალ მესაკუთრეს, თუ როგორ შეიძლება ეს უფრო კარგი ინტერიერის მქონე და უფრო თბილ მისაღებად გადააკეთოს. აქვე გამეორდები, რომ ამის შესაძლებლობა არის, მით უმეტეს ძალიან ლამაზი კიბია, რომელიც აი ამ ყველაფერს ძალიან უხდება და კარგად ერწყმის. ზედა სივრცეში განსაკუთრებული ესე გამორჩეული საძინებლები არ არის, თუმცა ვიტყვი, რომ არის საკმაოდ ეფექტურად, საკმაოდ კარგად გადანაწილებული საძინებლების სივრცეები, სადაც ეხა ავალ და დავათვალიერებ. ცალკე ყურადღება უნდა დაუთმო აი ამ კიბეს, ამერიკული სტილის თეთრი ინტერიერის სახლებს რომ ამშვენებს ხოლმე. შავი მარმარილოს ქვის საფეხურებით, საკმაოდ ლამაზია, კარგადაც ამოდიხარ, არაფერი ხელს არ გიშლის, ფართეა და რა თქმა უნდა, როცა ადამიანს საშუალება გაქვს, უნდა გააკეთო ფართე. მეორე სართულზე გვაქვს ერთი საძინებელი, სველი წერტილი, კაბინეტი, მეორე საძინებელი და მესამე საძინებელი. იდეაში 4 საძინებელია, ბევრი სველი წერტილი, კი ვახსენეთ. თითქმის ყველა საძინებელი ერთმანეთს გავს, განსხვავებით იმით, რომ ყველა სხვადასხვა ხედი აქვს და ყველა სხვადასხვა ვთქვათ კვადრატულობა და კონფიგურაცია. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, მე რაც მინდოდა მეჩვენებინა ეს საძინებელია. თუმცა აი ამ ჰოლზეც და სივრცეზეც მინდა ერთი-ორი სიტყვა ვთქვა, ძალიან კარგი იქნებოდა აი აქ ორი სკამი, მაგი და ვთქვათ მეორე სართულის მოსაცდელი სივრცის ამბავში, ძალიან ლამაზია ნახატი და საერთოდ ნახატები ყოველთვის ყველაფერს ალამაზებს, გემოვნების და გათვალისწინებით. ეს საძინებელი ოთახი შეიძლება ითქვას, რომ დიდი ზომის არ არის, მაგრამ პლუსი აქვს, რომ არის ძალიან ნათელი, ძალიან მზიანი, აქვს ფანტასტიკური ხედები, უცნაური ფორმის აი ესეთი ფანჯარა, რომელიც სხვათა შორის საძინებელ სივრცეში არსად არ მინახავს და საკმაოდ საინტერესო შეიძლება ითქვას. და ეს საინტერესო სივრცე არის საგარდერობე ოთახი. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი იტყვის საგარდერობე ოთახი რა საინტერესოა, კი გეთანხმებით. გამორჩეული არც არაფერი, დიდი ზომის, ტევადი, მაგრამ ჰოის აუცრება ვაკეთ გამოუხვევ და არის კარი და ამ კარიდან არის ყველაზე მოტეხილი სველი წერტილი დავარქვით ჩვენ ამ სივრცეს, რაც ჩვენ გადაგვიღია ჩვენს გადაცემებში, საკმაოდ სიმშვიდე გეუფლება, მით უმეტეს აბაზანა და აბაზანას ყოველთვის ვემხრობით, არა მარტო ჩვენ, არამედ მთელი მსოფლიოს მეცნიერებიც და ექიმებიც ამას აღიარებენ როგორც ერთ-ერთ ყველაზე კარგ საშუალებას თერაპიისთვის და ძალიან სიმშვიდეა. აქვე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის სპონსორია ჯაოკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი და ეხლა გადავინათლოთ და გავიდეთ ვერანდაზე და ვნახოთ მეორე სართულიდან როგორი ხედი იშლება. კი ვამბობთ ჩვენ გადაცემაში, რომ მეორე სართულის ვერანდა ყოველთვის იჩაგრება, მაგრამ ამ შემთხვევაში თუ გინდა რომ ბევრად მაგარი ხედი გქონდეს, ვიდრე პირველი სართულიდან, უნდა ამოხვიდე ლამაზი ვერანდა ვიტრაჟებით და სიამოვნებით შეგიძლიათ თქვათ ორი საძინებლიდან და საერთო სივრციდან გამოხვიდეთ აქ მეგობრებთან ერთად, ოჯახის წევრებთან ერთად და დატკბეთ აი ამ ხედით. კიდევ ერთი პლუსი საერთოდ რა ჩვენი კრიტერიუმი და შეფასებით, კერძო სახლისთვის არის ვერანდიდან დანახული ეზო რამდენად ლამაზი და რამდენად ეფექტურია. ამ შემთხვევაში საკმაოდ მომხიბვლელია და უფრო მომხიბვლელი იქნება, როდესაც გამწვანდება უფრო ეს სივრცე, აუზი აივსება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ექსტერიერს, უფრო წარმოსადეგი ხდება ამ სივრცეში, როდესაც ამოდიხარ, განსხვავებულია სხვა სახლებისგან, თუმცა ვერ ვიტყვი, რომ აქ რომელიმე სახლი ვთქვათ არ გამოირჩევა, საკმაოდ შეძლებული ხალხი ცხოვრობს. აქ პრინციპში უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. ძალიან დიდი თხოვნა გვაქვს, რომ დაალაიქოთ ჩვენი არხი, გამოიწეროთ.